Ik ga daarin gaan. Ah, ah. Ik heb een heleboel. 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 Zogadat ragazza maulena swashito. In sam shemtkhovashi ara mishnovash. Am gamopenashi pol shemtkhovashi. A shen igrevia, epro gotsgasni. Tit vamaqop, gaixsna saertsot gala galeria, vakhos gamopent, romosats erkva lastrata. Ამას მოყვა გასეირნოპურის მოედანზე, შემდეგ იყო დიმიტრი შევერნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში იპოდრომის სერია თბილისის იპოდრომი და აი ეს დღევანდელი გამოფენა ასპროვალტა. არ უყვარს თვითონ ხმარებს, უყვარს ავტობიოგრაფიულს, მაგრამ არის ავტობიოგრაფიული ხასიათი. Კატაკლიზმები თუ ინკვიზიციის პერიოდი თუ რაც გვინდა, ნუ რაც ხდება 90-იან წლების შემდეგ ჩვენთან, აი ამ რაღაცას მოყვება, ოღონდ სხვადასხვა თემებით და დღეს ვახვარი ერთ-ერთი წარმატებული მხატვარი, ერთ-ერთი გაყიდვადი მხატვარი, ერთ-ერთი საინტერესო მხატვარი ჩვენი მხატვრებიდან ყველაზე ჯიუტი მხატვარი. ანუ და ცოტა ძნელად მოყვება, თქვა თემ მიმახსოვს იპოდრომის ექსპოზიცია რო იყო, მათ გააკეთეს, შემდეგ გაუში პარკში დასასვენებლად მეგობრები ახმარებოდნენ, გადავკეთე კარები, გავაკეთე მარტო ყველაფერი და შემდეგ გავუყეთ რომ შემოვედით მოეწონათ და აქაც რაღაც ურთიერთ შეთანხმებით ხდება ეს ყველაფერი. Убралось, ну, а Италиаში რო იყო, ხო, ურეკავდი, რომ რა, ცოტა პატარა ზომის გამოშევრები ქონოდა ამ გამოფენაზე, მაგრამ ნუ არა, ძალიან მინდოდა დაეხატა წყლის თემა, მაგრამ ნუ ვახოს შინაგანი ამ ცოტას არისო, რომ ვახოს რაღაცა ჩემი მითითებით და ჩემი შეკვეთით რაღაცა გაეკეთებინა. მერე რაღაც პერიოდში ქანდაკებას ვაკეთებდი მიწევდა სიარული რაღაც სიმპოზიუმებზე მოქანდაკეების პროქვაში და მერე ამანაც ნელა მოიკლო სიარულმა და რაღაცნაირად ბუნებრივად ისე მოხდა რომ გადავედი უკვე ფერწერაზე. მაგრამ ფერწერას სულ ვაკეთებდი მაინც. უფრო მეტი დრო იყო რაღაცნაირად, მაგრამ შეიძლება ეხლა მეჩვენება ის. გადავედი ეგრევე აბრეშუმის ფაბრიკაში. მაშინ მიტოვებული იყო ეს ფაბრიკა, სულ ახალი მიტოვებული იყო და არავინ არ იყო და რაღაც მე და რამოდენი ჩემი მეგობარი იქ შევსახდით. და 4 თუ 5 წელი იქ ვიყავდი და მუშაობდი და ამან გამოიწვია ჩემი საზრით ეს ჩემი დასკვნა, რომ რაღაცნაირად შევჭი რა მე ამ ხატრობას. თორე ძალიან ბევრი ჩემი თავობის ხალხი ხატრები მის დაამთავრა პროფესორი. საერთოდ მოცულდნენ რა ამ პროფესიას. რავიც, ალბათ ერთი 10 კაცი დარჩა სულ, ჩემი თავებიდან ის დარჩა ამ ფაქტორებში. შეიძლება ცოტა მეტი არის. ერთმა ჩემმა მეგობარმა ქალის ფიგურა გააკეთა, ჩააცო ფეხსაცმელები ქუსლიანი, ნამდვილი, ოღონდ, როგორც მახსოვს. და კიდე რაღაცები დაუმატა. რასაც დავში ჩემ დროს რო გააკეთებინა არ შეიძლებოდა. ნუ, ამას პირობითად შეიძლება ამას თავისუფლება დაარქვა, ესეთი რაღაცები უფრო მერე და მერე დაიწყო და ეხლა უფრო მეტი ავიდრე ამ მაშინებში. ეხა უფრო მოთხונה რომ გააკეთე თავისუფალი ნამუშევრები და თითქოს არ ვიცი ეს პრალია პედაგოგები რა ამზადებენ ბავშვებს ჩემ თავს გულისხმობ პირველ რიგში თუ თვითონ არ არიან მზად ამ თავისუფლებისთვის ზოგადად განათლებულები არიან ციგნებს კითხულობენ ინფორმაცია აქვს ბევრად უფრო მეტი ვიდრე ჩვენ გვქონდა ხო რაში მდგომარეობს რაღაცა აი ეს ზაგოსტკა რასაც ქვია აი ეს ამოცან არის ამოსახსნე აი ეს ომის მეორე თაობა ვინ დაამთავრა აი ჩემი თაობა უკვე მაგით გამოირჩევა რომ ალბათ იმ პერიოდმაც შეუქმნა ხელი შეუწყო ხელი იმას რომ ვერმა გაანება თავი ამ საქმეს რა და დარჩნენ ერთეულები და ეს ერთეულები წავიდნენ როგორც აძინოჩკები მე რა თავის მაგრამ აი ეს
ერთად ვინც იყვნენ, მე რაც მახსოვს მარტო ეს მეათე სართული იყო ბოლო. იმის მერე კი იყო რაღაც ჯგუფები, ეხლაც არის აკადემიაში იყო რაღაც ჯგუფები, მაგრამ უფრო იყო ეს რაღაც ნამუშევრები და რაღაც პროექტები, რაც გააკეთეს ერთად. და არა ის, რომ რაღაცა პერიოდი დიდი ხანი ემუშავოთ ერთად. ესეთი რაღაცები თითქმის ახლა ალბათ აღარ მოხდება. უკვე მოთხოვნილება არ არის ამის უბრალოდ რა. გარემო აღარ იქნება ესეთი, რომ ადამიანებმა ესე იმუშაონ ერთად. ეს სხვა მოვლენაა რა. ეს დრო მე მგონი დამთავრდა უკვე. ეხლა უკვე არის ყველაფერი პიროვნული და პიროვნულად მიდიან ყველანი რა. გარემო გიწყობს ხელს, რომ ესეთი გახდე უბრალოდ. ყოველ შემთხვევაში მე მგონია, რომ აუცილებელია, რაც საქართველოში არ არის, კურატორების და გალერისტების და მხატვრების ერთობლივი მუშაობა. ეს ჩვენ არ ამბობ. ყოველთვის მხატვრები არიან აქტიურები. ვისი ბრალია, ვიცი.